și logexene do të pistole. E saris Ali. Sulia Sakartvelos Katolikos Patriarkis. Ja, po usanut Sulia Sakartvelos Katolikos Patriarkis Sashobau epistoles. Da Biçuintisa, da Tsxum Abkhazetis Mitropolitis Ilia Meores. Sakartvelos Tsminda Martmalidebeli Eklesiis Tsevrt. Kuidrt Iveriisa, da Chveni Kvernis Sazurebs Garetskhoreb Tanamemamulet. Იხარებდით მართალნი, მხიარული იყვენით ცანი, იმღერდით მთანი, მეუფე იშვა, ქრისტე ქალაქსა დავითისა, ბეთლემს ჰურიასტანისასა. Მოვედით ერნო, რათა მადლიერებით მოვიხსენოთ ადამიდან დღემდე ყველა, ვინ სათნო ეყო ღმერთს, წმინდა მამანი და დედანი. Ის ოჯახები, რომელთა მემკვიდრეობაში წინება უფალმან განხორციელება. Მოვიხსენოთ წმინდანები, რომელთა წინასწარ გვიქადაგეს ღვთის სიტყვის ხორჩესხმა, და ის უცნობი მოძღვარნი და ერისკაცნი, რომელნიც ქრისტეს მოსვლის მოლოდინს სასოებით გადასცემდნენ თაობებს. Ესენი ძირითადად იყვნენ იმ პერიოდის მსოფლიოში, ჭეშმარიტი ღვთის მადიდებელი ერთადერთი ერის ისრაელის შვილნი. Მართალია, იშვიათად სხვა ხალხებშიც არსებობდნენ სულიერებით გამორჩეული პიროვნებები, მაგრამ მხოლოდ ამ წიაღმა შეძლო უწყვეტად შეენარჩუნებინა კავშირი ღმერთთან და ჩირაღდნად ქცეულიყო მთელი წარმართული კაცობრიობისათვის. Იმ კაცობრიობისათვის, რომელმაც არაერთი ცივილიზაცია შექმნა და რომელსაც საოცარი მიღწევები ჰქონდა ფილოსოფიაში, საბუნების მეტყოლო მეცნიერებებში, მწერლობაში, ხელოვნებაში. Მაინც რით შეძლო ერთი შეხედვით უჩვეულო ერმა გამორჩეული ყოფილიყო ასურეთის, ბაბილონის, სპარსეთის, ეგვიპტის, კრეტა მიკენის, ბერძენთა, რომაელთა და სხვა იმპერიებთა შედარებით. Ამ იმპერიაში დაკარგული იყო უმთავრესი, ჭეშმარიტი ღვთისცოდნა. Ამა თუ იმ სფეროში გამოვლენილი დიდი განვითარების მიუხედავად, წარმართული საზოგადოება უდიდესწილად იყო ძალადობრივი, ჩაგვრითი, ეგოცენტრული, თავის თავზე ორიენტირებული. Ჩვეულებრივი ამბავი იყო, რომ ძლიერი ხელისუფალი თუ პიროვნება იმონებდა სუსტს, იმპერატორებს სხვათა ტერიტორიებისა და მათი ძალაუფლების ხელში ჩაგდების დაუოკებელი სურვილი ამოძრავებდათ. Იყო გაუთავებელი ომები, შური, ღალატი, ვერცხლის მოყვარეობა, აღვირახსნილი ცხოვრება და გაუკუღმართებული ურთიერთობები. Ადამიანის ღირსება გათელილი და გაუფასურებული. Დაბალი ფენის მამაკაცები და განსაკუთრებით ქალები მოხმარების საგნად ქცეულნი. ყოველივე ამას კიდევ უფრო ამძაფრებდა ის გარემოება, რომ წარმართული ღმერთებიც მიწიერნი იყვნენ, რომელთათვისაც უცხო არ იყო ადამიანური ვნებანი. Სულიერი ხსნა კი არსად ჩანდა და სიცოცხლესაც არ ჰქონდა აზრი. ასეთ მძიმე გარემოში მართალია დიდი დაცემებით, მაგრამ მაინც ახერხებდა იაკობის მოდგმა თავის წიაღში დაეცვა ცხოვრების საღმრთო, სარწმუნოებრივი წესი, მოყვასის სიყვარული, შეენარჩუნებინა მესიის მოსვლის მოლოდინი. Მოლოდინი გადარჩენისა და განცდა იმისა, რომ ამქვეყნან ყველაფერი და თვით სამეფო საყდარიც ზეციურ უფალს უნდა ეკუთვნოდეს და იგი უნდა იყოს ერის წინამძღოლი, რომ ხელისუფალნიც, მოძღვარნიც, წარჩინებულნიც და რიგითი მოქალაქენიც თავისი მოვალეობისამებრ მის ნებას უნდა აღასრულებდნენ. Ეს ყოველივე მთელი სისავზით მეფეთა შორის ყველაზე ნათლად წმინდა დავით წინასწარმეტყველს ჰქონდა გაცნობიერებული. Როდესაც იგი შაბათობით აღთქმის კიდობნის წინ ლოცვად დგებოდა, სამღვდელოებისა და ერის წინაშე ხმამაღლა შეგაგადებდა ხოლმე შემოქმედს: შენი მეფობა, მეფობა ყველა საუკუნეზე და შენი სუფევა ყველა თაობაზე.
უფალსეკუთვნის მეფობა და ის არის ქალთან ბრძანებელი და სხვა. მან ეს ლოცვები, რომელიც ზეციური მეუფისა და მისი სასუფეულისადმი იყო მიმართული, სავალდებულოდ დაუწესა თავის შთამომავალ მეფეებსაც და ხალხსაც. აღსანიშნავია ისიც, რომ საუკუნეთა მანძილზე რომელ ქვეყანასაც ისრაელის მცირერიცხოვან ერთთან ჰქონდა შეხება, თუნდაც იგი დამპყრობელი ყოფილიყო, ისრაელი ჭეშმარიტის სარწმუნოების ქადაგებლობით მაინც მნიშვნელოვან გავლენას ახდენდა მასზე და საყოველთაო გადარჩენის მოლოდინს აღვივებდა ყველაში. შეგახსენებთ ერთ მონაკვეთს ბაბილონის ცნობილი მეფის ცხოვრებიდან. ბაბილონის იმპერიის ზეობის პერიოდში მას ნაბუქოდონოსორი განაგებდა. მან მრავალი სამეფო დაიმორჩილა, მათ შორის იუდეაც, და დაპყრობილი ქვეყნებიდან ძევლად წაიყვანა ხელისუფალთა შვილები და ნიჭიერი ახალგაზრდები. ყმაწვილებს შორის იყო დანიელიც იუდეიდან, წინასწარმეტყველური ნიჭით დაჯილდოებული გონიერი მოსეს ჯულის მტკიცე დამცველი ჭაბოკი. ერთხელ ნაბუქოდონოსორმა უცნაური და მრავლისმთქმელი სიზმარი ნახა. შეძრწუნებულს გამოეღვიძა და მის ასახსნელად თავის სამფლობელოს ყველა მისანს, ქურუმს, მოხცა და ვარსკვლავად მრიცხველს უხმო. უნდო და მათგან სიმართლე მოესმინა. ამიტომაც მეტად უცნაური რამ მოსთხოვა, მათ უნდა გამოეცნოთ თუ რა სიზმარი იხილა მბრძანებელმა და ეხსნათ მისი მნიშვნელობა. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა სიკვდილი და სახკარის გადაწვა ემუქრებოდა. სასახლის შეშინებულმა ბრძენკაცებმა შეებედეს მეფეს და უთხრეს: მსგავსი რამ არავის არადროს მოუთხოვია, თქვენ სურვილს კასთაგან ვერავის შეასრულებსო. ნაბუქოდონოსორმა ყველას წამება ბრძანა. ვიდრე მისი განკარგულება აღსრულდებოდა, წინასწარმეტყველმა დანიელმა ითხოვა მეფესთან შეხვედრა და სიკვდილ მიჯილთა გათავისუფლების სანათლოდ სიზმრის ახსნა აღუთქვა, რადგან მან და მისმა მეგობარმა ზეციური ხვრეთისაგან გამოითხოვეს შემწეობა და საიდუმლოც გასაგებად და უფალმა დანიელს გაუცხადა დაფარული. ჭაბუკმა უთხრა მეფეს, რომ სიზმრით უფალმა აუწყა იმ დღეთა და ხელმწიფებათა შესახებ, რომლებიც მის შემდეგ იქნებოდნენ. კერძოდ იხილა დიდი და საოცრად ელვარე, მაგრამ საშინელი შესახედაობის ქანდაკება. კერპი, რომელსაც თავი ოქროსი ჰქონდა, ხელები და მკერდი ვერცხლის, მუცელი და თეძოების სპილენძის, ხოლო ქვედა კიდურები რკინისა და ნაწილობრივ თიხის. შორიახლოს იყო მთა, საიდანაც თავისით ხელისუკრელად ლოდი დაგორდა. კეპს რკინისა და თიხის ფეხებზე დაეცა და ერთიანად შემუსრა. შემდეგ ეს ლოდი დიდ მთად იქცა და მთელი დედამიწა აღავსო. ჭაბუკმა წინასწარმეტყველმა ისიც განუმარტა მბრძანებელს, რომ ნანახი კერპი ოთხი იმპერიის სიმბოლო იყო. ოქროს თავი მას და ბაბილონს განასახიერებდა. დანარჩენები კი შედარებით ნაკლები იმ იმპერიების, რომლებიც ბაბილონის შემდეგ აღორძინდებოდნენ. იგულისხმებოდა სპარსეთის, საბერძნეთის, რომის, და რომ მეოთხე იმპერიის ზეობისას ამ ქვეყნად მოიწეოდა მეუფება მარადიული და ჭეშმარიტი, რომელიც შემუსრავდა ყველა სამეფო დედამიწაზე, თვითონ კი უკუნისამდე იარსებებდა. ნაბუქოდონოსორი გაოცებული და შეზრული იყო მოსმენილით. იგი დაემხო მიწაზე და აღმოთქვა: ჭეშმარიტად, ღმერთთა ღმერთია თქვენი ღმერთი და მეფეთა მეუფე. შემდეგ კი დანიელი დანიშნა თავის კარზე მთავარ მრჩევლად. მართალია მეფემ აღიარა ძლიერი ჭეშმარიტი, ძლიერება ჭეშმარიტი ღვთისა, რომლის სიდიადე სხვა დროსაც კიდევ რამდენჯერმე იხილა, მაგრამ წინაპრების კერპებს მაინც ვერ განეშორა. თუმცა იუდეველთა რწმენას პატივისცემელი გახდა და აღარ აიძულებდა მათ ბაბილონის პანთეონისთვის ეცათ თაყვანი.
ამამბებზე მთელი ბაბილონი საუბრობდა. ხალხით, სიკვდილის გადარჩენილი მოგვებით და სხვა ბრძნებით ისტორიებს თაობიდან თაობას გადასცემდნენ. Მათ წინასწარმეტყველ დანიელისაგან ვიცოდნენ, რომ ის სიზმრისეული ლოდი 77-ში, ანუ 490 წელიწადში განეცხადებოდა სამყაროს. ამიტომაც, როდესაც ეს დრო დადგა და იხილეს უჩვეულო ვარსკვლავი, მოგვებმა იგრძნეს ჯამის მოახლოება. სამეფო ძღვენი, გუნდრუკი, ოქრო და მური თანაც აიღეს და ვარსკვლავს გაყვნენ დასავლეთისკენ მიგებებად მესიისა. Და მართლაც ნაბუქოდონოსორის სიზმრის მეოთხე სამეფოს, რომის იმპერიის ბატონობის პერიოდში, პირველ საუკუნეში, იუდეაში, დავით მეფის ქალაქად წოდებულ ბეთლემში, კაცობრივი ბუნების მიღებით, ადამის მოდგმის გადასარჩენად მოგოვლინა ძე ღმრთისა. Იგი სიმბოლურად დანიელ წინასწარმეტყველის სიზმრის ლოდია, რომელიც თავისთავად მოსყდა მთას და დედამიწა აღავსო. ქვაბულში, პირუტყვის ბაგაში, მწოლის შვილი, უფალი იესო ქრისტე საოცარი სიმდაბლით წარუდგა მსოფლიოს, რათა თავისი ხორციელი მყოფობის პირველივე წუთებიდან კაცობრიობისთვის მიეცა მაგალითი თავმდაბლობისა, უბრალოებისა და თავისი ქმნილებისადმი განუზომელი სიყვარულისა. იესო სამქვეყნად მობრძანებით ერთი მხრივ აღსრულდა ძველი აღთქმის წინასწარმეტყველება, მეორე მხრივ კი გარკვეული აზრი მიეცა თვით წინაქრისტიანულ ეპოქათა მიღწევებსაც, რადგან ღმერთთან მარადიული თანამყოფობის შესაძლებლობის მოტანით აზრი მიეცა სიცოცხლეს. მასთან ქრისტეს ეკლესიის სახით სათავე დაედო მაცხონებელ წიაღს, რომელსაც მიწიერი წარმომავლობა არ აქვს. ზეციურია, ღვთისგანაა დაფუძნებული და წარუვალი, თუმცა ამ ქვეყნად მყოფობს. მისი წევრი შეიძლება გახდეს ყველა, ვინც სამოთხეში ჩადენილი ცოდვით შებღეული შემოქმედის ხატებასა და მსგავსებას თავის თავში განაახლებს. ანუ ღვთისაა და ადამიანის ჭეშმარიტის სიყვარულით აღვსილი, იგულისხმება ნებისმიერი ადამიანი და არა მხოლოდ თავისი ერის წარმომადგენელი, როგორც ეს ძველ აღთქმაში იყო. ყოვლადწმინდა სამების სახელით მონათლული და აღსარებითა და ზიარებით მასთან დაკავშირებული მაცხოვრის მცნებებით ახალ ცხოვრებას დაიწყებს. არა არს ჰურია ებაი, არცა წარმართება, არა არს მონება, არცა აზნაურება, არა არს გარჩევა მამაკაცისა, არცა დედაკაცისა, რამოთუ თქვენ ყოველნი ერთ ხართ ქრისტე იესოს მიერ. აი ყოვლად დაღმატებული სწავლება, რომელმაც მახვილივით განკვეთა ძველი სამყარო. შეიყვარე მოყვასი, ვითარცა თავით ვისი და შეიყვარე მტერიც, შეუნდე მონანულს, არავის მიაგოთ ბოროტი ბოროტისა წილ, კეთილ ცდილობდეთ ყველა ადამიანის წინაშე, თუ შესაძლებელია თქვენის მხრივ ყველა ადამიანთან მშვიდობით იყავით. თუ ხსურთ პირველობა, ან უპირატესად ყოფნა, გახდი ყველას მსახური. დაიცავი გულის სიწმინდე, ნუ გააკეთებ სიკეთეს საჩვენებლად და გაეცი მოწყალება უშურველად, სამაგიეროს მიღების სურვილის გარეშე. იცხოვრეს ხვისთვის, როგორ ცხოვრობს საკუთარი თავისთვის, ხოლო ვინ შეძლებს თავი გასწიროს ხვისთვის, იგი უმაღლეს სათნოებას მოიპოვებს, ასეთ რამ მანამდე არსმენია კაცობრიობას. ეს იყო მაცხოვრისგან ადამიანთა აზროვნების რადიკალურად შემობრუნების შეთავაზება. შეთავაზება სულ სხვა სიმაღლისა, სულ სხვა დიდებისა. განცხადება მისთვის ჭეშმარიტი ღვთისა და ჭეშმარიტი ადამიანობისა. კაცობრიობას ეს რომ გაეცნობიერებინა და თითოეულ ჩვენგანს ამისთვის მიეღწია, იესო გახდა სრული ადამიანი ცოდვის გარეშე, რათა ჩვენ გამხდარიყავით მადლით ღმერთნი. ეს ურთულესი პროცესია და დიდ ძალისხმევას ითხოვს.
რადგან ცხოვრების გზაზე ნებისმიერ ადამიანს მრავალი დაბრკოლება ხდება, მithumet es მართლმორწმუნეს. შეიძლება თქვენ დიცოდვაში ჩავარდეთ და მძიმე ვითარებაში აღმოჩნდეთ, მაგრამ იცოდეთ, გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს. არადროს იფიქროთ თვითმკვლელობაზე. არ მისცეთ სულს ამ დამღუპელ სისუსტის დაშვების უფლება. თქვენ სიცოცხლე, იმიტომ ჩვენ სიცოცხლე იმიტომ მოგვეცა, რომ წარმავალი სიცოცხლე და მარადიულ სიცოცხლეში გადავინათლოთ. გახსოვდეთ, სინანულს უდიდესი ძალა აქვს და მას სასწაულის მოხდენა ძალუც. ამიტომაც არ შეგუოთ დაცემას და ღვთის იმედი მუდამ ქონდეთ. გწამდეთ უფალი ყოველგვარ ტკივილს. სიკეთე და ჩვენი სულიერი წისთვის საშუალება დაღწევს. თუ ლოცვითა და სინანულით დავითმეთ განსაცდელს და მაცხოვრის სწავლებით წარმართებით. ქრისტიანული მასარწმუნოებამ უდიდესი წვლილი შეიტანა და გადამწყვეტ ფაქტორად იქცა მრავალი ქვეყნის ისტორიაში, მათ შორის ევროპის და სხვა სახელმწიფოთა ფორმირებაში. მაგრამ უფლის მეორე მოსვლამდე, ანუ მარადიული სასუფევრის დამყარებამდე, მუდმივად იქნება ბრძოლა კეთილსა და ბოროტს შორის. მუდმივად დაგჭირდება სულ უფრო მეტი ძალისხმევა სიწმინდით დასაცავად, რადგან ეს დაპირისპირება თანდათან უფრო მასშტაბურ ხასიათს იღებს. ავიღოთ თუნდაც ჩვენი დრო. სამყარო ყოველთვის წინააღმდეგობრივი იყო, მაგრამ დღევანდელ კონფლიქტებსა და ომებს თან სდევს რეალური საშიშროება იმისა, რომ ნებისმიერი მათგანი მსოფლიო კატასტროფად იქცეს და მთელი კაცობრიობა გაანადგუროს. ამიტომაც ყველას, ჩვენი შესაძლებლობისამებრ, გმართებ ზრუნვა მშვიდობისათვის, მერთმა მშვიდობით აკურთხოს უკრაინა, ახლო აღმოსავლეთი და მთელი მსოფლიო. მოგეხსენებათ ისიც, რომ ბოლო საუკუნეებში შესუსტ და ჭეშმარიტ ირწმენა და იმძლავრა უღმერთობა. შემოქმედის ადგილი ადამიანმა თავისი თავი ჩაანაცვლა. წინ წამოიწია პრინციპმა, ჩემი მორალი და შეხედულება განსაზღვრავს ჩემ რწმენას. მაშინ როდესაც სწორედ ჩვენი ღვთისა რწმენა ღვთისა და მის მიერ იმცნებები განსაზღვრავს მორალსაც და შეხედულებებსაც. დღეს როგორც არადროდ გაჩნდა რეალური საშიშროება იმისაც, რომ ადამიანის ეგოცენტრულობა საფრთხე შეუქმნას იმ მიზანს, რითვისაც საერთოდ დავიბადებ. რადგან მსოფლიო ტექნოლოგიურად ვითარდება, მაგრამ მათჩონი სულიერი წინსვლა ჩამორჩება და ვდგებით მრავალი ფსიქოლოგიური და ბიოეთიკური გამოწვევის წინაშე. ჩვენ ცხოვრებაში განსაკუთრებულ ადგილს იკავებს ხელოვნური ინტელექტიც, რასაც სამეცნიერო წრეებში მანქანური სწავლებით მიღებული ხელოვნური ინტელექტის მოდელს უწოდებენ. ცნობილია, რომ ხელოვნური ინტელექტი არის კაცობრიობის მიერ დაგროვილი ცოდნის ჯამი, კოლექტიური ცოდნა, რომელიც ალგორითმებით იძლევა შესაბამის ინფორმაციას. ამ საშუალებით ადამიანს ექმნება წვდომა მრავალგვარ მონაცემებზე მისთვის სასურველ ნებისმიერ სფეროში, რაც ტექნოლოგიურ წინსვლას კიდევ უფრო დააჩქარებს. ხელოვნურ ინტელექტს აქვს პოტენციალი უდიდესი გარდატეხა შეიტანოს ჩვენ ცხოვრებაში და მთლიანად შეცვალოს ჩვენი ყოველდღიურობა. თუმცა ადამიანის სულიერი განვითარების გარეშე მოსალოდნელი უარყოფითი შედეგებიც აუცილებლად გასათვალისწინებელია. უფრო და უფრო მკვეთრად დგება კითხვა, შეძლებს ადამიანი გაერთიანოს ქრისტიანული ცხოვრების წესი და თუნდაც ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები და ღვთის სადიდებლად მიმართოს იგი. თუ თავის თავში დაჯერებული თავისი ვექნილებით მომხიბლული და მასზე მიჯაჭული ადამიანი ღმერთს კიდევ უფრო განეშორება. ფიქრობ, მეტად მნიშვნელოვანია ფსიქოლოგების და იმ სპეციალისტების შეხედულების გაცნობა, რომელთაც ხელოვნურ ინტელექტთან აქვს შეხება, რადგან უახლოეს მომავალში ყველა ამ ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდება და აუცილებელია ჩვენი საზოგადოება მომზადებული შეხვდეს მას. ერთი რამ კი ცხადია, თითოეული ჩვენგანი უნდა ისწრაფოდეს პიროვნული სრულყოფილებისაკენ, რაც უპირველეს ყოვლისა ღვთის შეცნობის და მისი ჭეშმარიტებით წტომის სულს გულისხმობს. ღმერთი ლოგიკურ კატეგორიებზე მაღლა დგას. ადამიანური გონება მას ვერ მიწვდება ვერც კაცობრივი ცოდნის მთლიანი ჯამი და ვერც ინფორმაციის სისავსით. ამიტომაც ცოდნასთან ერთად საჭიროა რწმენა და ღვთიური მადლით აღსება, რომ ადამიანი
წარმართულ მდგომარეობას არ დაუბრუნდეს. ღვთის ერში, ძველი ათქმის წიაღში დაიბადა დედათა შორის კურთხეული ყოვლადწმინდა ქალწული, რომლის მიერაც იშვა მაცხოვარი სოფლისა, ადამისა და ევას ცოდვათა და ცრემთა აღმხოცველი. Უფალი მოვიდა ამ ქვეყნად, რათა კვლავ გაეგრძელებინა განსწავლა კაცობრიობისა, როგორც ამას ედემში ჩვენს პირველ მშობლებთან მიმართებაში იქმოდა. Კაცობრიობის ისტორია სავსეა ჭეშმარიტად განსწავლული ადამიანებით, რომელთა შრომების სიბნის სულები წყაროა. გავიხსენოთ მოციქულები, აგრეთვე წმინდა მამები ბასილი დიდი, გრიგოლ ღვთისმეტყველი, იოანე დამასკელი, იოანე ოქროპირი, ეფრემ ასური და სხვანი მრავალნი. გავიხსენოთ სოლომონ ბრძენი და მისი სიტყვები: მან მომცამი არსებულთა უტყუარი ცოდნა, რათა შემეცნო სამყაროს წყობა და სტიქიათა მოქმედება, და საბამი, და სასრული, და შუახანი, მზებუდობათა მონაცვლეობა, მდარეთა შენაცვლებანი, წელიწადის ბრუნვა და ვარსკვლავთა განლაგება, ცხოველთა ბუნება და მხეცთა თვისება, ქართა ქროლვა და კაცთა ზრახვანი, მცენარეთა მრავალფეროვნება და ფესვების ზალა, ყოველივე შევიცანი, დაფარულიც და განცხადებულიც, რადგან სიბნემ გამსწავლა ყოველთა შემოქმედმა. მოვიხსენოთ ადამიც, რომელსაც ყველასთან განსხვავებით სამოთხისეული განსწავლა, შემდგომ კი ჩადენილი ცოდვის გამო ღრმა სინანული ჰქონდა. ამიტომაც მან და მისმა შვილმა სეითმა მთელი ცოდნა და ძალისხმევა ღვთისათნო ყოფისთვის და მარადიული ნეტარებაში დაბრუნებისკენ მიმართეს, განსხვავებით კაენისა და მისი შთამომავლებისაგან, რომელთაც ღმერთი დაივიწყეს და თავისი მოდგმა ამ ქვეყნიური კეთილდღეობისაგან წარმართეს, აღარ ზრუნავდნენ სულზე და სიკვდილის შემდგომი მდგომარეობას აღარ აინტერესებდათ. კაცობრიობა მთელი თავისი განვითარების მანძილზე ამორგზას შორის მერყეობდა და მერყეობს. როგორი იქნება ჩვენი არჩევანი? თუ შევდგეთ სწორი ურთიერთობები ვიქონიოთ ღმერთთან, ადამიანთან, ბუნებასთან, მიკრო და მაკრო სამყაროსთან, ვერავითარი ტექნოლოგიური მიღწევა ვერ გაგვაუცხოებს შემოქმედისგან, არამედ მათი მართებულად გამოყენების შემთხვევაში იგი იქცევა ჩვენი გონებრივი და სულიერი წინსვლის დიდ საშუალებად. ამიტომაც დღეს ყველაზე მეტად გვესაჭიროება მაცხოვრის შობის საიდუმლოს გაცნობიერება, რადგან დედამიწაზე განხორციელებული ქრისტე ყოველ დროს და ყველა ეპოქაში გვიწინანდურებს, გვიჩვენებს სწორ გზას და გვანიჭებს ხსნას. იგია სრული სიყვარული და სიკეთე, სრული ცოდნა, მშვიდობა და სიბზნე, რომელიც მარადიულად და დაუსრულებად განაახლებს, განავრდნობს და განწმენს მათ თანაზიარობით. ყველას, ვინც მაცხოვრის შობის სიხარული ცოცხლობს, ვულოცავ ამ დიდებულ დღეს და მის შემობრძანებას, ვულოცავ ზეციურ და მიწიერ სამყაროს, სრულიად საქართველოს, თითოეულ თქვენგანს, ვულოცავ ხელისუფალთ, უცხოეთში მყოფ თანამემამულეთ, ჩვენს ერთგულ მრევლსა და სასულიერო პირებს, ვულოცავ ჯარისკაცებს, სპორტსმენებს, მეზღვაურებს, ექიმებს და ქვეყნის კეთილდღეობისათვის ყველა სხვა დამაშრალს. ვულოცავ მოხუცებსა და ახალგაზრდებს, სტუდენტებს, პროფესორ მასწავლებლებს, მოსწავლეებს, განსაკუთრებით კი ბავშვებსა და ახალშობილებს. ვულოცავ პატიმრებს, სნეულებაში მყოფ და მშობლების მზრუნველობას მოკლებულთ. ყველას გლოცავ და გახარეთ ხსნელის მოვლინებას. სულიერად განკითდით და განძლიერდით და არაფრის შეგეშინდეთ. უფალთან არ დაგეკარგება თუნდაც ერთი გულითადი ლოცვა და სინანული სრემლის ერთი წვეთიც კი. გწამდეთ ყველაფრის მიუხედავად, იესო ქრისტეს ყოველთვის ჩვენთვის მაცხოვნებელი გზით მივყავართ. ამიტომაც მუდამ იყავით მადლიერნი მისი და ქონდეთ სასვეება. ვინც ღმერთი ჰპოვა, უმთავრესი შეიძინა. ღმერთს გაშორებული სული კი კვდება, როგორც სულს გაყრილი სხეული. და კიდევ, ყველა და ყველაფერი უძლურია იქ, სადაც უფალი თავის ძალას ავლენს. უპირატეს ჟამთა მამისაგან შობილსა ძესა და ქალწულისაგან ხორშესხმულსა, ყრმანი აქებდით,
რდელნი უგალობდით, მდერნი უფროსად აღამაღლებდით მას უკუნისამდე. ბეთლემში შობილი იესოს სიყვარულით თქვენთვის მლოცველი ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, თბილისი, ქრისტეს შობა, 2024 წელი. თქვენ მოისმინეთ საქართველოს